ფილმში დობისა. ეს საქართველოს პირველი არხია თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია სურდო თარგმანით. ჩვენ საუბრობთ ადამიანზე. დიახ, ამ გადაცემაში ჩვენ საუბრობთ ადამიანებზე, ადამიანების შესახებ და ეს გადაცემა განკუთვნილია ფართო საზოგადოებისათვის, ანუ ადამიანებისათვის, რომელთაც აინტერესებს საკუთარი ჯანმრთელობა. და ყოველთვის საუბრობთ ადამიანზე, როგორც მთავარ ფასეულობაზე და ამიტომ ვიწყებთ ყოველდღე გადაცემას სწორედ ამ ფრაზით. ამიტომ მოვდივარ ამ ფრაზით ყოველდილი თქვენს ოჯახებში სტუმრად მრავალი წლის მანძილზე და სწორედ ამ ფრაზით გამოხატავთ ჩვენი გადაცემის კონცეფცია. დიახ, ადამიანი გახლავთ ყველაზე დიდი ფასეულობა. ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულება ნებისმიერ საზოგადოებაში, მიუხედავად ადამიანის ასაკისა, სქესისა, ეთნიკური კუთვნილებისა, რელიგიური მწამსისა და პოლიტიკური შეხედულებისა. მიუხედავად ადამიანის სოციალურ-ეკონომიკური სტატუსისა და რა თქმა უნდა, მიუხედავად ადამიანის დიაგნოზისა. ჩვენ პრაქტიკულად ყოველდღე საუბრობთ ჯანმრთელობაზე და ხაზს უსვამთ, რომ ჯანმრთელობა არის სრული ფიზიკური, მენტალური და სოციალური კეთილდღეობა. მაგრამ ამავე დროს მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ თუ კუჭი ან ფეხი არ მტკივა, ეს ჯერ კიდევ არ ნიშნავს, რომ ჯანმრთელი ვარ. ამიტომ თანამედროვე ადამიანს აუცილებლად ჭირდება გააზრება არა მარტო სიცოცხლის რაობისა, ანუ სიცოცხლის შენარჩუნება გახანგრძლივების მნიშვნელობისა, არამედ ცხოვრების ხარისხის შენარჩუნებისა და გახანგრძლივების აუცილებლობა. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ადამიანზე, როგორც მთლიან სისტემაზე, ყოველთვის ამისათვის სხვადასხვა თვალსაჩინოებას ვიყენებთ ხოლმე და მაგალითად აი ის მულაჟი, რომელიც ახლა ჩემს გვერდით არის სტუდიაში, ძალიან კარგად და თვალსაჩინოდ წარმოაჩენს ორ სხვადასხვა ფერში, როგორია ჩვენს ორგანიზმში არსებული სისხლძარღვები. ერთ შემთხვევაში, როგორ არის წითელი ჟანგბადით დატვირთული სისხლი და სისხლძარღვები, რომელთაც არტერიები ქვია, და როგორ გამოიყურება ლურჯად ნახატზე სისხლძარღვები, რომელშიც ჟანგბადით ღარიბი და გადამუშავების პროდუქტებით დატვირთული სისხლი მიედინება. არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც განსხვავებულია, ყოველთვის არ ემთხვევა ერთმანეთს, თქვათ, და სისხლის შემადგენლობა და სისხლძარღვის დასახელება ისეთი მარტივი კანონზომიერებით, როგორც მე დავასახელე, მაგრამ მიუხედავად ამისა, ამულაჟე ყველაფერი ძალიან მარტივად გასაგება და თვალსაჩინოდ არის წარმოდგენილი. მაგრამ გაცილებით რთულია ჩვენი ორგანიზმი და გაცილებით რთულია პრობლემები, რომელიც უკავშირდება ცალკეულ სისხლძარღვებს და განსაკუთრებით ისეთ სისხლძარღვებს, რომელსაც ვენები ჰქვია და რომელთა არსებობა ზოგჯერ გვავიწყდება კიდეც, მაგრამ მნიშვნელოვანია მათი ფუნქციის დარღვევა, მათი მდგომარეობის დარღვევა, მათი შენების დარღვევა. შეიძლება იყოს ძალიან სერიოზული შედეგების მომტანი ადამიანის ჯანმრთელობისათვის. მე ახლა მინდა გაგახსენოთ ერთი ფოტო, რომელიც არა იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ფოტოა. რა თქმა უნდა, ნებისმიერი ფოტო არის მეხსიერება. მაგრამ არის მნიშვნელოვანი იმიტომ, რომ ის გამოხატავს ძალიან სერიოზული მოვლენის შესახებ ჩვენ შთაბეჭდილებას და ინფორმაციას, რომელიც უკავშირდება საერთაშორისო კვირეულის გახსნას სოფლიოში ვენების დაავადებების ცნობადობის ასამაღლებლად. ამ კვირეულს პირობითად ვენების კვირეული ჰქვია, მაგრამ საყურადღებოა ის ფაქტი, რომ შარშან და ეს ფოტო სწორედ ამის დამადასტურებელი იყო. ეს კვირეული დაიწყო ჩვენთან, სწორედ ჩვენს გადაცემაში და იგივე ტრადიციას ვაგრძელებთ დღეს და შესაბამისად სტუდიაში მოვიწევ ჩვენი გადაცემის მეგობრებს და სტუმრებს, რომლებიც არიან სისხლძარღვთა ქირურგები, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი მამუკა ბოკუჩავა და პროფესორი ბატონი ზაზა ლაზარაშვილი. დილამშვიდობისა ბატონებო, მობრძანდით. მიხარია თქვენი სტუმრობა. ეს იმას ადასტურებს, რომ ჩვენ ტრადიციას ვინარჩუნებთ. დაბრძანდით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. და შემთხვევით არ გავიხსენეთ ეს ფოტო და ის სიმბოლო, რომელიც Wayne Weeks, ანუ ლათინური ასოებით, აბრევიატურით, ჩვენ კონკრეტული ჟესტით გამოვხატეთ და ეს იყო საერთაშორისო მხარდაჭერა იმ პრობლემების მიმართ, რომელთა შესახებ ცნობადობა ასამაღლებელია და როგორც ირკვევა მარტო ერთ ქვეყანაში კი არა, მთელ მსოფლიოში. ამიტომ ექიმები სხვადასხვა ქვეყანაში მთელი კვირის განმავლობაში საუბრობენ კონკრეტულ პრობლემებზე. დავიწყოთ იქიდან, რატომ არის საჭირო ასეთი დღეები, ასეთი კვირეულები? საერთოდ ჭირდება თუ არა მედიცინას ამა თუ იმ პრობლემასთან დაკავშირებით ცნობადობის ამაღლება?
ბატონო, მოგესალმებით. პირველ რიგში ვიტყვი მას, როგორც თანამძანეთ, რომ ვენურ კვირეული იხსნება თქვენი გადაცემით და ვიტყვი, რომ მასშტაბი საკმაოდ ფართოა მთელ ევროპაში. თქვენი გადაცემით იხსნება ვენური კვირეული, ანუ როგორც მისი რეგისტრირებული სახელია ოფიციალურად ვეინვიკ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასეთ კვირეულებს, ზოგადად ასეთ კამპანიებს, იმდენ რამდენადაც ერთბაშად ხდება ისეთი აქტივობების საკმაოდ ესეთ კონცენტრირება, რომელიც მოიცავს როგორც ექიმ სპეციალისტებს, ანგიოლოგებს, სხვადასხვა სპეციალობის ექიმებს და ზოგადად პოპულაციას, ნუ რა თქმა უნდა, მათ შორის პაციენტებს. მთავარი და უმნიშვნელოვანესი აქ არის ამ დაავადებების შესახებ ცნობადობის ამაღლება და ბრძოლა, როგორც ყველაფერში, ფეიქ ნიუსების წინააღმდეგ. სწორედ ორი თვის წინ მსოფლიო უნივერსიტეტთა შორის ყრილობა ჩატარდა ვენური და ლიმფური სისტემის დაავადებების შესახებ ექსპო დუბაის ფარგლებში, სადაც მე და მამუკა გახლდით და ერთ-ერთი მთავარი თემა იყო სწორედ ბრძოლა ფეიქ ნიუსების მიხედვით. და ერთ ფაქტს წარმოვადგენ მხოლოდ, რომ წლის განმავლობაში სოციალური მედიის საშუალებით დაახლოებით 250,000 ფეიქ ნიუსი ვრცელდება მედიცინის სფეროში, რა თქმა უნდა. ძალიან დრამატულია ეს რიცხვი, უნდა ვაღიაროთ, ანუ ლამის 900,000 იმ ინფორმაციისა, რომელსაც იღებს ფართო მომხმარებელი და უნდა ვაღიაროთ, რომ სოციალური ქსელის მომხმარებელი არის ძალიან დიდი არმია ადამიანების მთელ მსოფლიოში. გამოდის, რომ 900,000 მიღებული ინფორმაციიდან არის ყალბი. და სამწუხაროა, რომ ექიმებს და მტკიცებითი მედიცინის წარმომადგენლებს უწევთ არა უბრალოდ ინფორმაციის გავრცელებაზე, სწორ ინფორმაციაზე ზრუნვა, არამედ უწევს ყალბი ინფორმაციის გაქარწყლება ყოველდღიურად იმისათვის, რომ ამან არ შეუქმნას პრობლემები ადამიანების ჯანმრთელობას. ამიტომ, როდესაც ჩვენ ვამბობთ, ძალიან სასიამოვნოა და უნდა გავიმეოროთ, ძალიან მოგწონს ჩვენ ეს ამბავი, რომ უკვე მეორე წელია ეს კვირეული მთელ მსოფლიოში იხსნება სწორედ ჩვენი გადაცემით, ანუ ჩვენ პირველები ვიწყებთ საუბარს და ეს ძალიან საპატიოა უდავოდ ჩვენთვის, მაგრამ როდესაც ვამბობთ, ვიწყებთ კვირეულს, რას ვაკეთებთ, რაში ვლინდება ჩვენი აქტივობა და რას ემსახურება ეს კვირა, რას დაეთმობა? მოდით ამაზეც ვისაუბროთ. ბატონო ბაღ, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ და მივესალმებით თქვენ მაყურებელს. და რატო ეს ვენების კვირეული? ხო, სიზაღვანი პათოლოგია ძალიან ბევრი არსებობს, მოგეხსენებათ, მაგრამ ვენური სისტემის პათოლოგიას მიენიჭა ესეთი განსაკუთრებული ადგილი. იქიდან გამომდინარე, რომ მიუხედავად იმისა, რომ მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში უზარმაზარი სამუშაო მიდის იმისთვის, რომ ვენების დაავადების საერთოდ ცუდი ფორმების, შორსასული ფორმების პრევენცია მოხდეს, მიუხედავად ამისა, ზრდასრული მოსახლეობის 60-70%-მდე აქვს ქრონიკული ვენური დაავადების ასეთვის ფორმა. აქედან გამომდინარე, ალბათ ამითაც აიხსნება, რომ ეს დაავადება წარსდგა ასეთი კვირეულის სახით. მეორე წელია, საზამ ახსენა, რომ წელს, მე მგონი, 52 ქვეყანაში გაიზარდა ამ ქვეყნების რიცხვი მსოფლიოს მასშტაბით, სადაც ტარდება ეს კვირეული ერთდროულად. და ძირითადი მიზანი რა არის? ძირითადი მიზანი არის, რომ ეს აქტივობები, რომელსაც მთელი კვირის განმავლობაში მოიცავს რაღაც ბევრი სისტემა, მიმართულია ერთი რაღაცისკენ, რომ ამ დაავადების ცნობადობა გაიზარდოს. არა მარტო ჩვენს კოლეგებში, რომლებაც მეტნაკლებად იციან ამ პათოლოგიების შესახებ, არამედ საერთოდ მოსახლეობაში. ამასთან იყო მიმართული, ამისკენ იყო მიმართული თვათის კვლევები და მინდა გითხრათ, რომ აი უკანასკნელი 3 წლის განმავლობაში ორი ეპიდემიოლოგიური კვლევა ჩაატარეთ საქართველოში ვენური პათოლოგიის გავრცელებასთან დაკავშირებით და აი იმ კონგრესთან გამომდინარე, სადაც რაზეც ზაზა მოგახსენათ, ახლა ჩვენ წარვადგინეთ ეს მასალა ქართული ეპიდემიოლოგიური კვლევის შესახებ, რომელიც საკმაოდ დიდი ინტერესი გამოიწვია. ერთ შედარებას ანალოგიური კვლევა ჰქონდა ჩატარებული მაგალითად ჩინეთში, სადაც გაირკვა, რომ ზასული მოსახლეობის რაღაც 8-დან 12% აქვს მხოლოდ ვენების პათოლოგია და ჩვენს ქვეყანაში, როდესაც
ზოგადი პრაქტიკის, ზოგადი პროფილის ექიმების მიერ ხდებოდა. სხვა მიზნით და სხვა მიზეზით მისული პაციენტებთან ჩაკითხვა, იმ სიმპტომებთან დაკავშირებით, რომელიც ახასიათებს ევროპათოლოგიას, გაირკვა, რომ რაოდენობა სწორედ ესეთია, 68%-ია დაახლოებით იმ პაციენტთა რაოდენობა, რომლების ექიმთან იყო აბსოლუტურად სხვა მიზეზით და სხვა ჩივილებით მისული და გაირკვა, რომ სპეციფიური კითხვების მისებისას მას დაუდასტურდა ვენური უკმარისობის ესეთი ფორმა. კატასტროფულად მაღალია, მაგრამ ძალიან, ეს ერთ-ერთი ახსნა ამას აქვს ის, რომ სამხრეთის ქვეყანა ვართ, აქ ჰავა მაინც ცოტა კლიმატი მაინც თავისებურია, უფრო მეტად ჭარბობს ცხელი პერიოდი და აქედან გამომდინარე ესეც არის ერთ-ერთი ესეთი ახსნადი ფაქტორი აი ამ ვენური პათოლოგიის ასეთი გავრცელების. გარდა ამისა, ნუ ხა ჩვენ კიდე ალბათ დეტალურად ვისაუბრებთ, მაგრამ რა აქტივობები იქნება და ნუ დღეს იწყება იმით, რომ აი ქალაქ ბატონიზაზე გახლავთ ერთ-ერთი ორგანიზატორი, მოცა თლიანად მთელი პროექტის მასშტაბით ახედან ჩატარდება ესეთი სპეციფიური ვებინარი მეჯისის სავსებობის, ეგრეთ წოდებული მეჯისის სისხლძარღვების სინდრომის თანამედროვე მიდგომებთან დაკავშირებით. ხვალი გეგმება სოციალური მედიით შეხვედრა ზოგადი პრაქტიკის ექიმებთან და ჩვენ კოლეგებთან, სიზავთა სპეციალისტებთან, როგორც ანგიოლოგებთან, სიზავთა ქირურგებთან. ზეგარის კიდევ ერთი სოციალური ესეთი პროექტი, რომელიც ასევე სოციალოგებს უკვე ფართო აუდიტორიისთვის იქნება ჩვეულებრივი, თქვათ, იგივე სოციალური მედიის მომხმარებლების უფრო პოპულარული ენით ამ დაავადების პოპულარიზაციისთვის. შემდეგ დღეს წარმოადგენთ ვენურ თრომბოზებთან დაკავშირებით ახალ ევროპულ გაიდლაინს, რომელიც ამ წლის დასაწყისში იქნა გამოცემული და ჩვენ თარგმნით ეს გაიდლაინი ქართულ ენაზე, ადაპტაცია გაუკეთეთ მას შეცდომისად ქართულად და ამ გაიდლაინის პრეზენტაცია. ამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ იმ ფაქტს, ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ მივყვებით ყველა სიახლეებს, რაც ევროპაში და მსოფლიოში ხდება და ეს ჩვენთვისა და ჩვენი მოსახლეობისთვისაც, რა თქმა უნდა, იგივე ამ დაავადების სწორად მართვაში ძალიან დიდ როლს შეასრულებს. უდავოდ ძალიან დიდ როლს შეასრულებს, მითუმეტეს, რომ თქვენ ბრძანეთ ცნობადობასთან დაკავშირებით, საგანგებოდ გამოყავით რასაკურველია მედპერსონალი, ჩვენი კოლეგები, რომელთა ინფორმირება და მითუმეტეს ახალი მონაცემების მიწოდება ყოველთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ თქვენ გამოყავით საგანგებოდ ფართო საზოგადოება და უნდა აქაც გავმიჩნოთ ერთმანეთისგან. არის კატეგორია, ვისაც ასე თუ ისე შეეხო ეს პრობლემა, მეტნაკლებად გაიგონა რაღაც დაავადება უკავშირდება ვენებს. მაგრამ არის საზოგადოების ისეთი ნაწილი, რომელსაც საბედნიეროდ არ აქვს ეს პრობლემები, მაგრამ არ შეუძლია რისკები შეაფასოს, ან პირველივე ნიშნები ამოიცნოს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ არ არის საკმარისად ინფორმირებული. რეალურად რაზე და ჩვენ საუბრობთ? ეს ინფორმაცია ამ ადამიანებისთვისაც არის გათვლილი და ცნობადობის ამაღლება პირველ რიგში სწორედ ეხება აი ამ ფართო საზოგადოებას, იმათ, ვისაც ჯერ კიდევ არ აქვს ასეთი პრობლემები და შეუძლია თავიდან აიცილონ, ან ადრეული ნიშნებისთანავე მიმართონ ექიმს. მაგრამ როდესაც ვამბობთ ვენების დაავადება, უკვე რამდენჯერმე გავიმეორე და აი ბატონმა მამკამ ბრძანა, როგორი დრამატულია სტატისტიკა თქვენ მიერ ჩატარებული ეპიდემიოლოგიური კვლევის შედეგად. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ კარგად გვჭირდება განმარტება საზოგადოებისათვის ამ საერთო კოლგის ქვეშ, რა იგულისხმება, იმიტომ რომ ვენების დაავადება მაინც ზოგადია და კრებითი სახელია, მაგრამ აქვს კონკრეტული დატვირთვა, რა იგულისხმება ვენების დაავადების ქვეშ, ყველაზე ხშირად რა პრობლემებს გულისხმობთ. მოდით ამაზე ვისაუბროთ. კი ბატონო, ზოგადად ვენური დაავადების, როდესაც საუბრობ, პირველ რიგში გულისხმობა ქვემო კიდურების ვენური დაავადება. ანუ ეს არის სიმპტომთა კომპლექსი, სიმპტომებისა და ნიშნების კომპლექსი, რომელიც დამახასიათებელი არის როგორც ზედაპირული, ასევე ვენური, ზედაპირული, ასევე ღრმა ვენური სისტემაში სისხლის მიმოქცევის დარღვევისთვის და თავარი, აი აღნიშნა მამუკამაც ეს დიდი რიცხვი, თავარი არის ის, რომ მხოლოდ 20%
მოსახლეობის ზოგადად სოფლიოში სჭირდება ესე თქვა ინტერვენცია გარკვეული ჩარევა ინვაზიური ჩარევა ინვაზიური თუ ქირურგია ქირურგიული დანარჩენ 80% შემთხვევაში ეს არის დაავადების ფორმები რომლებიც მიმდინარეობენ და ხშირ შემთხვევაში დაახლოებით 50% ეს შეიძლება იყოს საერთოდ არ ვლინდებოდეს გარკვეული ნიშნებით ან უმნიშვნელოდ იყოს გამოვლენილი და ძირითადად წარმოდგენილი იყოს სიმპტომების სახით რომელთა შორის არის უმთავრესი ეს არის სიმძიმის შეგრძნება ქვემო კიდურებში განსაკუთრებით დღის მეორე ნახევარში ასევე ღამის კრუნჩხვები ასევე ხავილი საღამოს ზოგადად საღამოს დატვირთვის შემდეგ აქტიურდება ყველა ეს სიმპტომები და შემდგომ უკვე ჩდება პირველი ნიშნები როგორც არის ტელეანგიექტაზიები იგივე სიზარღოვანი ქსელები ობობისებური ქსელები კიდურებზე შემდგომ ვარიკოზი და უკვე ესე ვთქვათ გარდამტეხი თუ შეიძლება პერიოდი არის როდესაც ვლინდება ქვემო კიდურების გარდამავალი შეშუპება განსაკუთრებით კორწვის მიდამოში რომელიც ვითარდება უფრო საღამოს დატვირთვის შემდეგ და ძილის შემდეგ იგი ხდება. აი როდესაც უკვე ღრმავენური სისტემა ერთვება, მაშინ ვითარდება ზუსტად შეშუპება და თუ მოხდა შემდგომ კიდევ პროგრესირება და დაავადების ამასთან ერთვის შეშუპების უკვე მდგრადი ხასიათის ჩამოყალიბება, ჰიპერპიგმენტაციის განვითარება, ანუ ეგრეთ წოდებული ყავისფერი ლაქები ქვემო კიდურებზე ხდება ძალიან მნიშვნელოვანი ანუ ამ დროს ხდება შეზღუდვა კუჭწვივის სახსრის მოძრაობის, იმდენად რამდენადაც შეშუპება უკვე მდგრადია და ეს თავის მხრივ კვლავ იწვევს უფრო გაღრმავებას ქრონიკული ვენური დაავადების და რა თქმა უნდა ყველაზე მძიმე და მაინვალიდიზირებელი ფორმები, ანუ ეს არის უკვე ტროფიული წყლული. აი ესეთი დინამიკა ახასიათებს ამ დაავადებას, მაგრამ ვინაიდან ეს არ ვითარდება მწვავედ, ანამედ ეს არის წლების განმავლობაში. რა თქმა უნდა, ეს არის წლების განმავლობაში. ამიტომ ცოტა უდიერი დამოკიდებულება აქვს განსაკუთრებით ქართველებში ეს შეინიშნება, რომ ჩემს მეზობლებსაც აქვს ან თელ ჩვენ ნათესაობას გვაქვს და დღეს ცოცხლები ვარ ჯერ და აი ასეთ დამოკიდებულება არის ძალიან ხშირი სანამ არ მივა იმ მდგომარეობამდე როდესაც უკვე ჩარევა არის რამდენ მრავალ ეტაპიანი და შეიძლება იყოს საკმაოდ ღრმა ჩარევები დაჭირდეთ ოდის მაყურებელთა კითხვებს უპასუხოთ დილამშვიდობისა გისმენ გამარჯობა ქალბატონო მარი ასეთი შეკითხვა მაქვს თუ შეიძლება მიპასუხოთ. მე მძიმეწონიანი ვარ და მაქვს შაქრის მეორე ტიპი ასევე. ხო და ფეხებზე მქონდა აი ტროპიკული წვლილი რო ახსენა თქვენმა სტუმარმა და როგორც იქნა ორი წლის შემდეგ შეხორცდა და მოვირჩინე როგორღაც ბატონ მამოკასთანაც ვარ ნამყოფი. მაგრამ ეხლა უკვე რამდენიმე თვეა ესეთი რაღაცა დამეწყო, მიბრუშდება ხელები, ხელის თითები. აი მაგალითად მარჯვენა ხელის არა თიც ნეკის შემდეგი თითი როა დილას რო გავიღუძებ, რჩება მოხრილი და ვცდილობ რომ ძალა არ დავატანო, რა ვიცი, მეშინია მყესი არ ჩაწყდეს ან რაღაცა მეთქი და ნენელა ვცდილობ რომ ისავქნა, გავშალო. მე დღის განმავლობაში რაღაც ყრუთამ ტეხავს, მაგრამ მოძრაობა შემიძლია და როგორც ვატყობ მეორე თითზეც გადადის ეს ისა შეგძნება და ღამე ძილის დროს როცა წევარ ფეხის კუნთებში ძარღვები მენასკვება და ეს საშნელი ტკივილია, უნდა წამოვდგე რაღაც ცივზე დავდორო როგორმე გაიშალოს. კერძეც მემართება ხოლმე ისა გულიზე და პირზე ეს ძარღვის ისა და იქნებ რაღაცა მირჩიონ თუ შეიძლება. მადლობა შეკითხვისთვის. მოდით დაგით თქვენ მიერ კონსულტირებული ყოფილა ქალბატონი. ჭარბი წონა, შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2 და ასახელა ქალბატონმა. ეს ყველაფერი რისკ ფაქტორებს რა თქმა უნდა ზდის. სხეულის მაღალი მასის ინდექსი ეს არის ერთ-ერთი მაღალი რისკ ფაქტორის შემცველი საერთოდ ვენური პათოლოგიისთვის, მით უმეტეს ქალბატონს მეორე რისკ ფაქტორია შაქრიანი დიაბეტი.
თუმცა იმ ჩივილებში ხარ ასე თქვა თვითონ ბრძანა და ძირითადი აქცენტი იყო გაკეთებული ზემო კიდურში თითების დაბუშებას. ეს როგორც წესი ვენების პათოლოგიამ არის. ხანდაზე იმ თემაზე რაზეც დღეს გვაქვს ჩვენ საუბარი. ამიტომ თვითონ ის კრამპები ძანუ ღამის გაკვანძვები უმიზეზოდ და დაბუშებები მათ შორის კერდიც ახსენო კერდის მიდამოშიც ეს უფრო გამპირებული იყოს უნდა იყოს მეორე სხვა სისტემის პათოლოგიით ეს არის ან ხერხემლის პრობლემის მაჩვენებელი ან დიაბეტური ნეიროპათია. ამიტომ მე მაის რჩევის სახით გავაბატონ სხოვრო, მიუხედავად იმისა, რომ მას აქვს ქრონიკულად დადგენილი სეზარღობის პათოლოგია, პირველ რიგში ჩავიტაროთ ნეიროპათოლოგის კონსულტაცია, რასაც გაკეთეს დიფერენციაცია, რომელი მათგანია აი ამ ჩივილების გამაპირებელი, ხერხემალი თუ დიაბეტური პოლინეიროპათია. დიახ და აუცილებლად უნდა ვისარგებლო შემთხვევით და შევახსენო მაყურებელს, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ შაქრიან დიაბეტზე, ეს არ არის უბრალოდ მაჩვენებელი შაქრისა სისხლში, როგორც სხვის შემთხვევაში საზოგადოებაში უწოდებენ. ეს არის სერიოზული ქრონიკული მდგომარეობა, როდესაც აი ამ მომატებული, ეგრეთ წოდებული შაქრის ანუ გლუკოზის მაჩვენებლის სამიზნე არის ყველა ორგანო და ყველა სისტემა. და უპირველეს ყოვლისა თქვენ მიერ ნახსენები ნერვები, ანუ ნერვული დაბოლოებები და განსაკუთრებით ეს როდესაც ეხება აი პოლინეიროპათია ახსენეთ თქვენ, იგივე ეხება წვრილი კალიბრის სისხლძარღვებსაც, რაც ასევე უნდა იყოს გათვალისწინებული და ის შეიძლება დაზარალდეს თვალშიც, თირკმელშიც, ყველგან აბსოლუტურად და აღარაფერს ამბობთ კიდურებზე. კიდევ ერთი მაყურებელი გისვამთ შეკითხვას, ბატონებო, დილა მშვიდობისა. გისმენთ? ერთი ვარ. ეკრანს დაშორდით თუ შეიძლება, ეკრანს დაშორდით და ისე დაგვისვით შეკითხვა. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, ბრძანეთ. გაბატონო მარი, დიდი მადლობა თქვენი ყველანაირი გადაცემისთვის, ძალიან გვეხმარებით, განსაკუთრებით ასაკიან ადამიანებს, რომლებიც ვერ ახერხებენ ხშირად ეკიმთან მისვლას და დაგვალიანებთ ხოლმე. მადლობა. მე მაინტერესებს ასეთი რამ, შეიძლება გვიმაპატიეთ, გვიანჩავერთე და შეიძლება უკვე ფეს თქვენმა სტუმრებმა, მაგრამ სხვა შეწუხდებით განმიმართოთ. მაქს ვენების ზედაპირული ვენების ვარიკოზული გაგანიერება, დოპლეროგრაფიაც გადაღებული მაქს და უკურნალო პერიოდულად, ნუ ოპერაციას ვერ ბედავ, მაგრამ დილით რომ ავდგები მაქს ფეხები სულ დაცვი და ის საღამოს კოჭებთან ძალიან მაქს ორივე დასიებული. კარდიოლოგთან ვიყავი, შევიმოწმე გულის პრობლემები, ისეთი არაფერი არ მაქვს, რომ მაგის გამოიყოს და შარდით შემოწმებული მაქვს. მარტო ვენების ბრალია ეს თუ კიდე სხვა რამეზე შეიძლება ვიფიქრო? მადლობა, მადლობა შეკითხვისთვის. პრაქტიკულად ბატონ მაზაზამ ამ თემაზე უკვე ისაუბრა, მაგრამ მოდით რამდენიმე სიტყვით კიდევ უთხრათ. ამ კონკრეტულ შემთხვევაზე ზუსტად ის შემთხვევა არის, როდესაც რაოდენობა გადადის ხარესხში. ანუ იმდენად არის უკვე დარღვეული ზედაპირულ ვენებში სისხლის მიმოქცევა და ქალბატონისთვის როგორც მივხვდი შეთავაზებულიც იყო უკვე ინვაზიური მკურნალობა, იმდენად არის უკვე დარღვეული, რომ ამ სისხლის ჰემოდინამიკის დარღვევამ ზედაპირულ ვენებში უკვე გამოიწვია ღრმა ვენების ესე ვთქვათ ჩათრევა და ზუსტად გამოჩნდა ეს გარდამავალი ხასიათის შეშუპება. ჩვეულებრივ ასეთი ასეთ შემთხვევების შემდეგ ზედაპირული ვენების ქირურგიის შემდეგ კეთრად უმჯობესდება ხოლმე მდგომარეობა და ეს შეშუპებაც თუ რა თქმა უნდა ძალიან დიდი ხანი არ არის, რაც გრძელდება, ლაგდება ხოლმე და ძალიან ესე კარგი პროგნოზულად კარგი შემთხვევა თუ რა თქმა უნდა ჩაიტარა ეს კურნალობა. და რაც შეეხება იმას, რომ საშიშია, ეხლა იმდენად დახვეწილია უკვე ეს ჩარევები, რომ ფაქტიურად მას ამბულატორიული ხასიათი აქვს, ან დღის სტაციონარის ხასიათი აქვს და არ საჭიროებს რაღაც განსაკუთრებულ ხანგრძლივ ჰოსპიტალიზაციას. ჰოსპიტალიზაციას, რა თქმა უნდა. ჩარევის შემდეგ 2-3 საათის შემდეგ, როდესაც უკვე ანესთეზია გადის, პაციენტს შეუძლია ფეხზე ადგეს და იაროს. მე უნდა დაგისვათ, ძალიან ბევრი მაყურებელი გველოდება, მაგრამ რაკი Facebook-ზე შემოდის კითხვები და გარდა ამისა ჩვენ გვაქვს დღეს ძალიან მნიშვნელოვანი რამდენიმე სათქმელი. უნდა დავსვა კითხვა, რომელიც ალბათ ყველაზე ლოგიკურია უკანასკნელი 2 წლის მანძილზე. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შარშან ერთმანეთს შევხვდით და შემიძლია ვთქვა, რომ ამ თემასთან დაკავშირებით ბატონი მომკვდა ამეთანხმება
გასაგებია, იმიტომ რომ ჩვენ ქონდა თვითონ დაავადებასთან დაკავშირებული რისკები, თრომბოზის გაზრდილი რისკი, რამაც შეაშინა საზოგადოება არა მარტო ჩვენთან, არამედ მთელ მსოფლიოში და ეს იყო ერთ-ერთი ხშირი პრობლემა, რომელსაც უკავშირდებოდა გართულებებიც და დრამატული შედეგებიც. მერე ამ თემას უკვე დაუკავშირდა ვაქცინაციის საკითხები და ზოგიერთი ვაქცინის გამოყენება, ამიტომ უნდა ვთქვათ, რომ თრომბოზი ვენური თრომბოზის თემა და COVID-19-ის თემა ერთმანეთს ძალიან მჭიდროდ დაუკავშირდა. შესაბამისად, საზოგადოებას გაუჩნდა ასეთი კითხვა, დღეს რომ ლოგიკური იქნება დავსვათ. თუ ჩვენ ლაპარაკობთ ვენების დაავადებაზე, ვისაც ვენების პრობლემები აქვს, ეს ადამიანები ავტომატურად განიხილებიან მაღალი რისკის ჯგუფად, ვისაც თრომბოზი შეიძლება განუვითარდეს, თუ შეიძლება თრომბოზი განვითარდეს სრულიად ჯანმრთელი და საღი ვენების მქონე ადამიანების ორგანიზმში. მოდით აი ამ თემაზე ვისაუბროთ. სიამოვნებით, უბრალოდ თქვენს ბრძანებით ამ თემაზე სუმიდის ლაპარაკი და მინდა გითხრათ, რომ ყოველდღიურად და ყოველთვიურად ახალი მონაცემები მოგვდის და ჩვენც მაქსიმალურად მივდებთ ამ ახალდაგროვილ მასალას, მათ სტატისტიკურ დამუშავებას და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ რამდენჯერმე ქონდა ეს პრეზენტაციები, მათ შორის ოჯახის ექიმებთანაც, იმიტომ რომ ძირითადი სამართავი COVID-ის პაციენტების მაინც არიან ოჯახის ექიმების და ზოგადი პროფილის თერაპევტების. მე არ მაქვს ლაპარაკი ჯერ იმ პაციენტებზე, რომლებსაც ჰოსპიტალში უწევთ COVID-ის გამო მკურნალობა, მაგრამ ძალიან საინტერესო რამ გამოიკვეთა სტატისტიკური მონაცემების დამუშავებით. რა თქმა უნდა, ყველასთვის კარგად ცნობილია, რომ COVID-19-ის ძირითადი მანიფესტაცია, ანუ დაავადების ეს არის პულმონალური, ანუ ფილტვისმიერი დაზიანება, როდესაც ფილტვის დაზიანებით, ანუ ხველებით იწყება, მაღალი ტემპერატურით, სუნთქვის უკმარისობით და, ნუ, როგორც კლასიკურად ვიცოდით, ესე მიდიოდა. მაგრამ გაირკვა კიდევ სხვა ასპექტებიც. კერძოდ, შეიძლება ამას არ ქონდეს ფილტვისმიერი გამოვლინება დაავადებას, მაგრამ COVID-ის მანიფესტაცია, ანუ გამოვლინება მოხდეს სხვა სისტემის დაავადებით. და ამ ჩამონათვალში ამ სისტემების დაავადებით, ისეთებში, როგორც არის მაგალითად ჩვენ კოლეგები ხშირად ხვდებიან მაგალითად თავისთვის სისხლის მიმოქცევის მოშლას, როდესაც პაციენტს აღმოჩნდება, რომ COVID-ი აქვს. მწვავე ფაზაში, უფრო არა ფილტვის დაზიანებით, არამედ გამოვლენა ჰქონდა ნევროლოგიური. გასტროდუოდენალური. ანუ პაციენტად გერთობით და ინსულტებთან დაკავშირებით ჰქონდა ჩვენ ასეთი ინფორმაცია ნევროლოგებისგან. ნევროლოგებისგან. კი, ვთქვათ, კუჭნაწლავის ტრაქტის დაზიანება, დიარეით დაწყებული COVID-ი, ესეც გაგიგიათ. და თქვენ რა თქმა უნდა გაგიგიათ, მაგრამ ფართო აუდიტორიამაც ის სამ შესაძლოა. კანისმიერი, ანუ დერმატოლოგიური დარღვევები და აღმოჩნდა პაციენტს, რომ COVID-ი აქვს, ხო? გულის მწვავე პათოლოგია, მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტი და გაირკვა, რომ პაციენტს COVID-ი აქვს და COVID-მა განაპირობა ამ ინფარქტის განვითარება და მათ შორის შამჩამოდათლში არის პერიფერიული ვენური და არტერიული თრომბოზები. გაირკვა, რომ საკმაოდ დიდი ადგილი ძალიან ბევრი პაციენტი ხვდება, რომელიც მოდის ექიმთან შივილით, რომ და უწევ განვითარება და კიდური შეუშუპ და მოხდა დიაგნოსტირება ღმავენების თრომბოზით, მაგრამ პირველად ბიძაც აღმოჩნდა ტესტი გაკეთდა და აღმოჩნდა, რომ მას აქვს COVID-ი. ეს არის ერთი ჯგუფი პაციენტების და ამიტომ ეს მნიშვნელობა თვითონ ამ თრომბოზების ეს ერთი მიმართულება და მეორე მიმართულება, რა თქმა უნდა, პაციენტები, რომელთაც COVID-ი კლასიკურად მისდით, მაგრამ ურთულდებათ კიდევ დამატებით თრომბოზებით. ახლა ჰოსპიტალიზირებულ პაციენტებზე აქ ავტომატური ლაპარაკი, სტატისტიკური მონაცემები ცოტებს მრავალნაირია, განსაკუთრებით აქ არის ლაპარაკი იმ პაციენტებზე, რომლებიც ჰოსპიტალიზირდებიან კლინიკაში და მკურნალობას გადიან ინტენსიური თერაპიის, ანუ რეანიმაციის განყოფილებაში. სტატისტიკური მონაცემების სხვადასხვა 20-დან 53%-ამდე, მაგრამ საშუალოდ ეს არის 22-23%. ეს მიუხედავად იმისა, რომ ყველა პაციენტი, როგორც მთელ მსოფლიოში, ასევე საქართველოში, რომელიც ჰოსპიტალში ხვდება COVID-ით, ყველა პაციენტი იტარებს ანტიკოაგულანტურ თერაპიას, ეს გაიდლაინში და პროტოკოლში ყალგანებს. ეს მიუხედავად ამისა, ალბათ ესეც იყო ერთ-ერთი გამაპირობელი ფაქტორი იმისთვის, რომ ეს დაავადება აქტუალური გახდა COVID-ის პირობებში, უკანასკნელი 2 წლის განმავლობაში. და თუ დაუბრუნდებით თქვენ კითხვას იმასთან დაკავშირებით, რამდენად ქრონიკული ვენური დაავადებით პაციენტები არის თუ არა. რა თქმა უნდა, რისკი გაცილებით მაღალი აქვს, ვისაც იმ პაციენტებთან შედარებით, რომელსაც შეიძლება COVID-ი განუვითაროს, მაგრამ საერთოდ არ ქონდა ვენური პათოლოგია.
ამიტომ ესეთი პაციენტი მეტი ყურადღებას საჭიროებს უ კოვიდის მკურნალობის პროცესში, მისი მკურნალი, ვთქვათ, სიზარდა ქირურგი ან ანგიოლოგი, ვის გადიოდა მკურნალობას აქტიურად ჩართულ, რათა პრევენცია გაკეთდეს კოვიდის პირობებში თრომბოზი არ განვითარდეს. აი ამასთან დაკავშირებით არის შეკითხვა მაყურებლის მემთხოვა, მაყურებელთა გარკვეულმა ჯგუფმა, რომ ეს კითხვა დამესვა. პოსტკოვიდურ მდგომარეობათა შორის ასევე არის ჩვენი ბრიტანელი კოლეგების მიერ გამოყოფილი, რომ გვიანი თრომბოზი, ანუ არამწვავე პერიოდში, არამედ როდესაც ჩვენ გვაქვს გახანგრძლივებული, ანუ გაჭიანურებული, ქართულად კარგად ჟღერს, გაჭიანურებული კოვიდი, ან ეგრეთ წოდებული პოსტკოვიდური მდგომარეობა, რომელიც თითქოს ასეთი დრამატული უშუალოდ მწვავე ფაზაში არ იყო. აღმოჩნდა, რომ თრომბოზი აქაც აქტუალურია და ამიტომ ადამიანთა ის ნაწილი, ვისაც აქვს ამის შესახებ ინფორმაცია, სრულიად გულწრფელად სვამს კითხვას, როგორ უნდა შევამოწმო ასეთი რისკი, აქვს თუ არა ჩემს ვენებს და რა მდგომარეობაშია და რა რუტინაა იმის დამადასტურებელი, უფრო სწორედ იმისთვის საჭირო, რომ მე რისკები შევაფასო. რა უნდა გავაკეთოთ, როგორ შევაფასოთ ეს? დასვაკეთებ დიაგნოსტიკისათვის, პრევენციისთვის. რისკების შეფასების რამდენიმე შკალა არსებობს, რომელსაც ჩვენ აქტიურად ვიყენებთ. აი შკალები არის ამბულატორიული პაციენტებისთვის, არის ჰოსპიტალიზებული ან უფრო დაწვრილებით ქირურგიული პაციენტებისთვის და სადაც ხდება რისკების შეფასება ამ თრომბოზთან იმ რისკ ფაქტორების გათვალისწინებით. და უშუალოდ გარკვეული ლაბორატორიული ან ინსტრუმენტული გამოკვლევა, რომელიც პროგნოზს მისცემს, რომ თრომბოზი განვითარდება თუ არა, სარწმუნო პროგნოზს ესეთი კვლევა არ არსებობს. როგორც მამკამ აღნიშნა, თრომბოზი შეიძლება განვითარდეს ჩვეულებრივ ჯანმრთელ ადამიანში, თუ გარკვეულ პერიოდში ის აღმოჩნდება გარკვეული რისკ ფაქტორების ზემოქმედების ერთობლიობაში, ხომ? როგორც არის მაგალითად გაუწყლოება, როგორც არის ქრონიკულიდან იგივე ვარიკოზის არსებობა, ქალბატონებში მშოვსულობის მესამე ტრიმესტრი და მშობიარობა. თუ აქ რაღაც გარკვეული თანხვედრა მოხდა, აი ამ შემთხვევაში შეიძლება განვითარდეს თრომბოზი. ასე რომ გარკვეული ძალიან ხშირია, განსაკუთრებით ამ კოვიდის შემდეგ იტარებენ უამრავ სხვადასხვა ანალიზს არაფერზე, ასე ვთქვათ, დაფუძნებული, ძალიან პოპულარული დედიმერის კვლევა, რომელიც დედიმერი უკვე თუ არსებობს თრომბოზი, აი ამ შემთხვევაში არის ინფორმაცია. არ პროგნოზულად, აბსოლუტურად არ არსებობს ესეთი პროგნოზული მარკერი, რომელიც ესეთი მაღალი სარწმუნოებით მიუთითებს თრომბოზის განვითარების, ესე ვთქვათ, რისკს. არ მიწყინოთ ბატონებო, მე ეს კითხვა რამდენჯერმე დავსვი თქვენთან შეხვედრაზე, წინა შეხვედრაზეც ვახსენეთ ეს თემა, ახლაც იმიტომ დავსვი, იმიტომ რომ საზოგადოებას მაინც აქვს ასეთი თემების მიმართ ინტერესი და მნიშვნელოვანი იყო, რომ სწორედ სისხლძარღვთა ქირურგების განმოსვლა რაღაც ის თქმაგნება და დავამატებ. აი ზაზას და თქვენს დავამატებ, თქვენ ბრძანეთ ქართულად რაღაც განმარტება, კარგი თქვით. გაჭიანურებული. აქ არის რა თქმა უნდა ამბულატორულ პირობებში, როდესაც პაციენტის მართვა ხდება გადაწყვეტილებას ანტიკოაგულაციური თერაპიის შესახებ, ექიმი ღებულობს და იქ არის შკალები, რომელიც ძაზამძანა, ახლა მათ შორის კაპრინის შკალა, ესეთ ყველაზე ცნობილი, რომელთაც ხდება პაციენტის რისკის შეფასება, რამდენად მას შეიძლება. Ну, აქ ამბულატორულ პაციენტებში სამართავი პროტოკოლები და გაიდლაინები ბევრი არ არის, მაგრამ რაც გვაქვს მოწოდებული, აქ არის სუბუკ პაციენტებში, რომელსაც სუბუკად გადააქვს, აქტიურია, მობილურია, იმოძრავებს ბევრი და ესეთი ადეკვატური ჰიდრატაციის პირობებში იყოს, ანუ სითხე მიიღოს ჭარბი რაოდენობით. მაგრამ თუ ეს დედიმერი, რომელსაც აქ არის ეს სახსენებელი დედიმერი, 5ჯერ და 4ჯერ აღემატება ნორმას და გარკვეული რისკ ფაქტორი არის ასეთ პირობებში ამბულატორულად პაციენტებში, ესთან შეიძლება დაინიშნოს ანტიკოაგულ რუტინულ დანიშნულზე არ ელაპარაკი. რაც შეეხება პაციენტებს, რომლებიც კლინიკიდან ეწერებიან, აქ უკვე ახალი შკალა, უკვე ახალი შკალა მიიღეს მსოფლიოში ვენური თრომბოემბოლიზმის გაუმჯობესების ესეთი შკალა, იმპრუვ ვიტი, ესეთი შკალა შეიქმნა
სადაც არის კითხვაში 7 სხვადასხვა კითხვა, მათ შორის ასაკი, მათ შორის პაციენტი მკურნალობდა თუ არა ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში, რამდენი ხანი იყო წოლით რეჟიმზე, ჰქონდა თუ არა ჰოსპიტალიზაციის პირობებში ხმამინების თრომბოზი, აი შკალაში ესეთ ქულობრივი შეფასება ხდება და შესაბამისად გაწერის პირობებში ამ შკალით სარგებლობენ ექიმები, რომლებიც სტაციონარულად გაწერის პირობებში ეუბნებიან პაციენტს, ჭირდება თუ არა თრომბოზის პროფილაქტიკისთვის, ან უკვე დადასტურებული თრომბოზის სამკურნალოდ, რამდენი ხნის განმავლობაში და რომელი ანტიკოაგულანტის მიღება. ერთ მაყურებელს მინდა დავაზუსტო, რომ პროფესორ ჯოზეფ კაპრინი, რომლის შკალაზეც მომყამისაუბრა, არის ამ კამპანიის ერთ-ერთი მონაწილე ამერიკის შეერთებული შტატებიდან. და საკმაოდ მიუხედავად თავისი ასაკისა, ისე საკმაოდ აქტიურად მონაწილეობს ამ კამპანიაში. მოდით მაყურებელს უპასუხოთ და შემდეგ კიდევ გავაგზავნოთ დილამშვიდობისა, ქალბატონო მარი, ბატონებო მოგესალმებით. აი ესეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. წლების მანძილზე ქვედა კიდურებში მაწუხებდა რაღაც სპაზმური საშინელი ტკივილები. ვიზუალურად აბსოლუტურად არაფერი არ მეტყობოდა, არ შეჯუბება, არ პათოლოგიური სიზარგი არ არის. შარშან ზაბარაუდოდ გადავიტანე კოვიდი და აი ამ კოვიდის შემდეგ მოხდა გაძლიერება აი ამ სიძარღოვანი პრობლემის. დაჟე თავრუხოვად გამძლიერა და ზედაკიდურებზეც, მკლავებზეც მქონდა თითქოს ესეთი სპაზმური მოვლენები. აბსოლუტურად არაფერი არ მეტყობოდა სიძარღოზე. მხოლოდ თუ არ ჩაფთვლი დიდას ქვემოთ ზოგჯერ ხელზე, კლავზე, პატარ-პატარა ან ქრეშას ჭით ჩაქცევები. დედიმერი იყო მომატებული და მაინტერესებს, დედიმერი მომატებულია და პროდრომბინის ინდექსი იყო ძალიან დაბალი, სადღაც 55. და აი მაინტერესებს, უნდა გაგძნდეს ამ დედიმერის პრეპარატის მიღება თუ როგორ მოიქცეთ? კი ბატონო, მადლობა შეკითხვისთვის. პრინციპში ჩვენ ხო ირიბად ამ კითხვას უპასუხეთ, მაგრამ მოდით განმარტავთ აუცილებლად. ხალბატონს დედიმერი ახსნა და თუ პაციენტს დანიშნული ჰქონდა ანტიკოაგულანტი, მაშინ შესაძლებელია ანტიკოაგულანტი იყოს შეჩერებული პირველ რიგში, იმიტომ რომ პროთრომბინის ინდექსი, რომელიც მან ბრძანა და 55 მაჩვენებელია ჰიპოკოაგულაციის და ეს ჰიპოკოაგულაციის შედეგების უნარის დაქვეითება შეიძლება ამ სპონტანური გემატომების მიზეზი იყოს. და ამ ჩაქცევებს დაუკავშიროთ ადვილად, დიახ, ეს მენიშნება. რაც ტკივილებს, რომელიც პაციენტს ჰქონდა, მანამდე არ ვიცი რა იყო, მაგრამ კოვიდის მერე ტკივილები, რომელიც მას გაუძლიერდა და აღარ მიშაზე მიგა. კოვიდამდე ჰქონდა ასეთი დისკომფორტი? ჰქონდა და გაუმძაფრდა ეს ტკივილები და ზემოკიდურებიც ახსენა. ეს უფრო მეტყველებს ყველაზე ხშირ გართულებაზე ხანძლივი ესეთი გახანძლებული კოვიდის, ეს არის პოსტკოვიდური ნეიროპათიები, რომელშიც ძალიან აქტიურად გვეხმარებიან ნევროპათოლოგები, ესე ძალიან ბევრი პაციენტი მოდის ანალოგიური ჩივილით. სხვათა შორის იმ ჩივილთან დაკავშირებით, რომელიც ქალბატონმა ახსენა მანამდე, ვიდრე კოვიდი დაემართებოდა, რომ არაფერი ვიზუალური გამოვლინება არ ქონდა, ეს იგივე ის კვლევა, რომელიც გითხარით ჩვენთან ეპიდემიოლოგი კვლევა ჩატარდა, სადაც ჩართული იყო 15,000 პაციენტზე მეტი. საკმაოდ 40 სიზავთა ქირურგი და სპეციალისტი სიზავთის მონაწილეობდა 100 მეტი ოჯახის ექიმი. 40%-ზე მეტი იყვნენ პაციენტები, რომელთაც არ ჰქონდათ არავითარი ვიზუალური მანიფესტაცია, მაგრამ ჰქონდათ ჩვეულებრივი ვენური პრობლემები. ამიტომ ეს ქალბატონი შეიძლება ყოფილიყო მატრიქსში და სხვათა შორის ის დუბაის დიდი შეხვედრა ახსენა ზაზამ და იქ ჩვენ მღებულობდით ერთ-ერთი ფარმაცევტული კომპანიის მიერ მოწყობილ საკმაოდ დიდ ისეთ სესიაში, სადაც ძირითადი აქცენტი იყო გადატანილი თუ წინა წლებში ხდებოდა კონცენტრაცია უფრო ჩივილებზე, პაციენტზე, ვთქვათ, ვიზუალურ გამოვლინებაზე, ასე შემდეგ. ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება, ეს და ის ახა პირველ მიზეზად და იქ ხდებოდა ძალიან საინტერესო კვლევა იყო, რომელიც რამოდენიმე ქვეყანაში გაკეთდა, საქართველოს სამწუხაროდ დაუღებლობთ მონაწილეობას, მაგრამ კვლევა მიდიოდა იმის გარდა, რა ჩივილები ჰქონდა, როგორ აფასებდნენ თავიანთი ცხოვრების ხარისხს პაციენტები და როგორ აფასებდა ექიმი იგივე პაციენტის ცხოვრების ხარისხს. ერთმანეთგან განსხვავებული დისონანსი აბსოლუტურად და პაციენტები ამბობენ, რომ ექიმები უფრო სიმპტომებს აქცევენ და არ აქცევენ ჩემს განწყობას, ჩემი დაავადების მიმართ და ეს იყო ძალიან ისეთი ახალი მიდგომა საერთოდ ამ ქრონიკულ ვენურ დაავადებაზე ელაპარაკი. რომელიც გასათვალისწინებელია ექიმებისათვის, ჩვენთვის გასათვალისწინებელია. ხარისხის გაუმჯობესება ყოველთვის ნიშნავს, რომ პაციენტი ის შივილი, რომელიცაც მიმართავს ის ექიმს, რაღაცა ის შივილი უნდა მოუხსნას ზუსტად და ეს გარკვეულად გაუმჯობესებს მისი ცხოვრების ხარისხს. ამაზე ერთი უცნაური კითხვა, მაგრამ მე უნდა დავსვა ეს კითხვა, რა კი მაყურებელთა ჯგუფმა დასვა ასეთი კითხვა.
როდესაც ვენური ვენების პრობლემები შეექმნა, მე ზუსტად ისე გიყვებით, როგორც დაწერა მაყურებელმა. ვენების პრობლემები შეექმნა, დაუნიშნეს პრეპარატი. ყველაზე ცნობილი და ყველაზე გავრცელებული, ყველაზე ფართოდ გამოყენებადი ამ თემასთან დაკავშირებით, რასაკურველია მიარდავა სახელად. Да, იმ პერიოდში ის არიღებდა საკმარისი რაოდენობით წყალს, თუმცა პრეპარატს კეთილსინდისიერად იღებდა. რაღაც პერიოდის შემდეგ მან დაიწყო წყლის მოხმარების გაძლიერება და ახლა ამ პრეპარატს არიღებს, თუმცა ადეკვატურად იღებს, კარგად ვიღებო წყალს და ზუსტად ისეთივე შედეგი მაქვს, როგორც წამლის მიღების შემდეგ, ანუ გაუმჯობესებული მდგომარეობა და რამდენად შესაძლებელია, რომ ეს ასე იყოსო და წყლით შეიძლებოდეს მართვა მედიკამენტის გარეშე. ცოტა უცნაურად ჟღერს ხოლმე ასეთი საპირწონე, მაგრამ მოდი ჩვენ ვისაუბროთ ერთ შემთხვევაში, თქვა წყლის მოხმარება ან არა საკმარისი. უკაცრავად მე უნდა გავწყო, იტო ახლა ჩვენ გვექნება წყვეტა, პრემიერის ჩართვა და შემდეგ გავაგრძელებთ გადაცემას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბე პირდაპირ ეთერ სპეციალური გამოშვებით უბრუნდება ამ წუთებში. ირაკლი ღარიბაშვილი აკეთებს განცხადებას, რასაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. საგანგებო და სრულფები ნელჩად ამერიკის შეერთებულ შტატებში. მე მინდა პირველ რიგში ბატონ დავითს დიდი მადლობა გადაუხადო გაწეული საქმიანობისთვის. ბატონ დავითს აქვს უზარმაზარი გამოცდილება. 30 წელი ემსახურება ჩვენს ქვეყანას, მის მშობლიურ უწყებას საგარეო საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა თანამდებობაზე. მას პრაქტიკულად ყველა მნიშვნელოვან გაწყვეტილებაში აქვს მიღებული მონაწილეობა ამ 30 წლის განმავლობაში. ჩვენი მთავრობის დროს მოიხსენებათ, რომ ბატონი დავით ჯერ კიდევ მინისტრის მოადგილის რანგში, შემდეგ მინისტრის რანგში მონაწილეობდა სტრატეგიულ გადაწყვეტილებებში. ყველა მიმართულებით იქნებოდა ეს ევროკავშირთან ინტეგრაცია, ნატოში ინტეგრაცია თუ სხვა ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საქმე. მე ჩვენი გუნდის სახელით და მთავრობის სახელით, პირადად ჩემი სახელით მინდა მადლობა გადაუხადო კიდევ ერთხელ დათოს და უსრულო წარმატება მის შემდგომ საქმიანობაში. ამერიკის შეერთებული შტატები არის ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორი. და ბუნებრივია, როცა ჩვენი მთავრობა ასეთ თანამდებობაზე, ასეთ საპასუხისმგებლო თანამდებობაზე ნიშნავს ასეთი მდიდარი დიპლომატიური გამოცდილების მქონე კადრს, ამით ყველაფერი არის ნათქვამი. ჩვენი ამოცანა, ჩვენი სურვილი არის კიდევ უფრო სხვა ნიშნულზე გადავიყვანოთ ამ ორ ქვეყანას შორის არსებული ურთიერთობები. მე მჯერა, რომ დათო ამას წარმატებით შეძლებს. რაც შეეხება მის შემცვლელს, მე მინდა საგარეო საქმეთა მინისტრის თანამდებობაზე წარმოგიდგინოთ მთავრობის ადმინისტრაციის ყოფილი უფროსი ბატონ ილია დარჩიაშვილი. ილიას აქვს მრავალმხრივი გამოცდილება კერძო სექტორში, საჯარო სექტორში. მას აქვს ძნელი განათლება, გამოცდილება და მე მჯერა, რომ ილია იქნება წარმატებული საგარეო საქმეთა მინისტრი. წლების წინ იგი მუშაობდა მინისტრის პირველი მოადგილის რანგში ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სამინისტროში, მანამდე მუნიციპალური განვითარების ფონდის ხელმძღვანელი იყო, მანამდე პოლონეთის საელჩოში მუშაობდა და ბოლო წლებში 4 წლის განმავლობაში იგი იყო საქართველოს ელჩი პოლონეთში. მე მჯერა, რომ ილია იქნება წარმატებული საგარეო საქმეთა მინისტრი და უსრულებ მას წარმატებას. ჩვენ დღეს ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე ვდგავართ. ამ სიტუაციაში ბუნებრივია საჭირო არის აქტიურობა და ჩვენი მთავარი ეროვნული მიზნის მისაღწევად აი ამ გზაზე, რა თქმა უნდა, შეიძლება შემართებით მუშაობა და ჩვენი ყველა სტრატეგიული მიზნის განხორციელება. კიდევ ერთხელ ბატონებო გილოცავთ და გისურვებთ წარმატებებს. მადლობა ბატონ პრემიერ-მინისტრო, ბატონ ილია. პირველ რიგში მინდა მადლობა უთხრა ბატონ პრემიერ-მინისტრ ბატონ ირაკლის ნდობისთვის, მხარდაჭერისთვის, გვერდში დგომისთვის, რადგანაც მოგეხსენებათ, საგარეო პოლიტიკა არის ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება, რომელიც მნიშვნელოვან წინადად განსაზღვრავს ქვეყნის ბედს,
მის ყოველდღიურობას და მომავალს. როგორც ბატონმა პრემიერ-მინისტრმა მოგახსენათ, წელს 30 წელი შემოსულდა დიპლომატიურ სამსახურში და ვფიქრობ, რომ ჩემი საქმიანობით მნიშვნელოვანი წვლილი მაქვს შეტანილი ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრიობის დამკვიდრებაში, ჩვენი ქვეყნის პოზიციონირებაში საერთაშორისო ასპარეზზე. და ეს 30 წელი იყო ძალიან მნიშვნელოვანი და უსერიოზულესი გამოწვევებით ახსავს. სხვადასხვა პოზიციებზე მე დავიწყე ყველაზე დაბალი პოზიციიდან, ატაშე გახდით, როდესაც 92 წელს მივედი საგარეო საქმეთა სამინისტროში და ჩემთვის დიდი პატივი იყო, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში ყოფილიყავი ამ უწყების ხელმძღვანელი, ჩვენი დიპლომატიური სამსახურის ხელმძღვანელი, რომელიც არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და პირველ რიგში არის ძალიან დიდი ნდობა და მე მადლობას ვუხდი გუნდს იმ ნდობისთვის, რომელიც გუნდმა გამომიცხადა მე ამ მნიშვნელოვანი მისიის შესრულების პროცესში. რა თქმა უნდა, ბევრი იყო მიღწევები, როგორც ჩვენი მთავარი საგარეო პოლიტიკური კურსის, ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულებით, ისე ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევის გამკლავების მიმართულებით, რაც არის ოკუპაცია და საქართველოს შეძლო. მე მეამაყება თამამად შემიძლია იმის თქმა, რომ ჩვენი პოზიციები ძალიან კაფიოთ დავიცავით ყველა საერთაშორისო ფორმატში. ჩვენ ვიყავით ყველგან წარმოდგენილი, იქნებოდა ეს გაერო, ეუთო, ევროკავშირი, ევროპის საბჭო, ყველა პლატფორმაზე საქართველოს ეკავა მოწინავე პოზიციები. ყველა თემატიკის განხილვის დროს ჩვენი საკითხი იყო აქტუალური. ისე როგორც ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, რომელიც ჩვენი საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. მე მეამაყება, რომ ჩემ მინისტრობის პერიოდში ჩვენ დაამტკიცეთ საგარეო პოლიტიკის სტრატეგიის დოკუმენტი, რომელიც პირველად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში იყო უმაღლესი ლეგიტიმაციის მატარებელი და სადაც იყო ძალიან კაფიოდ გაწერილი ჩვენი საგარეო პოლიტიკის ძირითადი მიმართულები. მე მეამაყება ასევე, რომ ბატონ პრემიერ-მინისტრთან ერთად მონაწილეობა მაქვს მიღებული ასოცირების შეთანხმების მოლაპარაკების პროცესში, მისი პარაფირების და შემდგომ უკვე პრემიერ-მინისტრმა მოაწერა მას ხელი გახსოვთ, ღრმა და ყოველთვის უმცველი თავისუფალი ვაჭრობის ჩათვლით, შემდეგ უკვე ჩვენ ქონდა მნიშვნელოვანი მიღწევა თავისუფალი სავიზო ლიბერალიზაციის მოპოვების თვალსაზრისი და ფიქრობ, რომ ჩემი მინისტრობის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ეტაპი იყო ალბათ ის განცხადება, რომელიც გაკეთდა ჩვენი ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით და მიმართულებით. მე მინდა რომ ჩემს ძვირფას კოლეგას და მეგობარს ილიას წარმატება უსურო, რადგანაც ეს არის მართლაც უსერიოზულესი გამოწვევა ჩვენთვის, მთლიანად ჩვენი ქვეყნისთვის და აქ როგორც არასდროს ისე გვჭირდება ერთიანობა, კონსოლიდაცია ყველას, როგორც აღმასრულებელ, ისე საკანონმდებლო ხელისუფლებას და ვფიქრობ, რომ ეს ასეც იქნება. ასევე მინდა მადლობა გითხრათ კიდევ ერთხელ იმ დობისთვის, რა დობას გამომიცხადეთ უკვე ახალ პოზიციაზე ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორ ქვეყანაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, წარმოადგენდეს საქართველოს უდიდესი პასუხისმგებლობა არის და მე პირობას გაძლევთ, რომ ისეთი მაღალი პასუხისმგებლობით, როგორც აქამდე ვაკეთებდი ჩემს საქმიანობას, კიდევ უფრო მეტი პასუხისმგებლობით გავაგრძელებ უკვე ახალ პოზიციაზე და პირობას გაძლევთ, რომ ჩვენი ამერიკასთან თანამშრომლობა ჩემი ელჩობის პერიოდში თვისობრივად კიდევ უფრო მაღალ ნიშნულზე ავა. ძალიან დიდი მადლობა, მე მინდა ილიას დიდი წარმატება უსურვო და ყველანაირად აღუთქვა მას, რომ მის გვერდში ვიქნები ამ მისიის შესრულების დროს. მადლობა. მოგესალმებით ყველას. ბატონო პრემიერ-მინისტრო, პირველ რიგში მსურს მადლობა გადაგიხადოთ გამოცხადებული ნდობისთვის თქვენს გუნდში, თქვენთან ერთად, ჩვენი ხალხის და ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობაზე ზრუნვა ჩვენთვის დიდი პატივია და ამავდროულად დიდი პასუხისგებლობა. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო, თითოეული ქართველი დიპლომატი ჩეული შემართებით გააგრძელებს ჩვენი ქვეყნის ინტერესების, საუკეთესო ინტერესების დასვას საზღვარგარეთ. მინდა ვისარგებლო შემთხვევით, ბატონ დავითს გადაუხადო მადლობა და უსურვო მას წარმატებები მის მომავალ პროფესიულ ცხოვრებაში. დიდი მადლობა ყველას. მადლობა. მადლობა.
ეს იყო ჩართვა მთავრობის ადმინისტრაციიდან და როგორც მოვისმინეთ, საგარეო უწყების ხელმძღვანელი დავით ზალკალიანი შეერთებულ შტატებში საქართველოს ელჩი იქნება. მის ადგილს კი მთავრობის ადმინისტრაციის ყოფილი უფროსი ილია დარჩიაშვილი დაიკავებს. მე ამით გემშვიდობებით მოამბე პირდაპირ ეთერს 12 საათზე დაუბრუნდება. მადლობა ყურადღებისათვის. ვაგრძელებთ საუბარს და ვაგრძელებთ პასუხს გავცემთ მაყურებლის კითხვას. უბრალოდ საკმაოდ ბევრი მაყურებლის ინტერესს დავაკმაყოფილებ, თუმცა კონკრეტულად საქმე ეხებოდა მედიკამენტების გამოყენების შემდეგ შვებას და წყლის ადეკვატური მოხმარების შემდეგ შვებას. რამდენად ტოლფასია და შეიძლება საერთოდ ეს საპირწონე იყოს ერთმანეთის? ზოგადად წყლის მიღება მინიმუმ 2 ლიტრის ოდენობით დღეღამის განმავლობაში ზოგ შემთხვევაში შეიძლება ცოტა მეტით. უმნიშვნელოვანესია ზოგადად სხვადასხვა დაავადების პროფილაქტიკის თვალსაზრისით და ნორმალური ყოფის და ჯანმრთელობისთვის. განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს სისხლის მიმოქცევისთვის, სითხის მიღებას, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, სითხოვანი ნაწილი სისხლის, რა თქმა უნდა იყოს გაჯერებული და სიბლანტე არ უნდა იყოს სისხლის ძალიან მაღალი, იმდენად რამდენადაც თუ ბლანტია სისხლი, მის გადადინებას ვენურ სისტემაში ქვემოკიდურებიდან გულის მიმართულებით გარკვეული მნიშვნელოვანი პრობლემები ექმნება. თუ პაციენტი არ იღებდა სითხეს და დაიწყო მისი ადეკვატური მიღება, რა თქმა უნდა, მაშინვე იგრძნობდა იმ დადებით მხარეს, რასაც დაუშვათ ის ბენოტონური პრეპარატი განაპირობებდა. მაგრამ თუ ეს სიმპტომები ალაგდა სითხის მიღების გამო, ესე იგი მას გარკვეული სახით ჰქონდა ქრონიკული ვენური დაავადება და აქვს ეს დაავადება, ვინაიდან იგი პროგრესირებადია, მაგრამ ზუსტად იმ სტადიაში, როდესაც მისი მოგვარება ცხოვრების ასე ვთქვათ სტილის შეცვლით არის შესაძლებელი და ყოველგვარი მედიკამენტური და კონსერვატული საშუალებების გამოყენება ჯერ არ არის საჭირო, ანუ უფრო ადვილია. რა თქმა უნდა, სითხის მიღება არის უმნიშვნელოვანესი, ორგანიზმი უნდა იყოს გაჯერებული წყლით. თუმცა მე ვისარგებლებ შემთხვევით და მაყურებელმა აუცილებლად უნდა სწორად გაიგოს ნებისმიერი ინფორმაცია. ჩვენ ახალ მოვისმინეთ სისხლძარღვთა ქირურგის განმარტება არა იმისთვის, რომ წყალი განვიხილოთ მედიკამენტის ალტერნატივად, არამედ შევაფასოთ რომელ ფაზაში და საერთოდ რატომ არის მნიშვნელოვანი წყლის ადეკვატური მოხმარება ზოგადად ჯანმრთელობისათვის და მათ შორის ვენების ჯანმრთელობისათვის. კიდევ დავამატებ, ქავტუმარი, ეს კითხვა რა თქმა უნდა თქვენ კენას იყო, თქვენი სპეციალობისთვისაც იყო მიმართული. ნუ ზაზას დათქოს ერთადერთ იმას დავამატებ, რომ იმ ცნობილ ვირხოვის ტრიადაში, რომელიც თრომბოზის განმაპირობებელი პათოგნომური მექანიზმის ჩართვაში ითვლება, ანუ სამი ძირითადი კომპონენტი არის: ვენური სტაზი, ჰიპერკოაგულაცია და სიზავის კედლის დაზიანება. აი ეს ორი ფაქტორი, ვენური სტაზი, რაც ზაზამ თქვა, რომ და მდორეთ მოძრაობს უფრო ბლანტის სისხლი და მეორე სიბლანტის სისხლი, ანუ კოაგულოპათია, ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი. ამიტომ ასწლეულების წინ, როცა რამოდენიმე 10 წლის, 15 წლის წინ მე რო თქვენს ხვდებოდით უცხოეთში, ყველა დავდიოდი, ყველა ხელში წყალი ეჭირა და რატო ხდებოდა ეს? იმიტომ რომ იქ ცოტა ჩვენზე ცოტა ადრე მივიდნენ სამწუხაროდ, ნამდვილად კარგი წყალი მათ ჭირდებათ. განსაკუთრებით ეს არის აი ეს სითხოვანი ბალანსის დაცვა განსაკუთრებით აქტუალური ხა ზაფხული მოდის და ზაფხულის პირობებში. ამიტომ წყალი ეს არის ერთ-ერთი გამოპირობებელი ფაქტორი, რომ ეს ბალანსი, ანუ სისხლის ფორმიანი ელემენტები და პლაზმა, რომელიც აი შეფარდება, რომელიც არის ეს ჰემატოკრიტის მაჩვენებელი, ასე შეესაბამება იყოს იმ ნორმებში, რომელიც უნდა ქონდეს ადამიანს. ჩვენ ახლა გვაქვს არ მოდით მაყურებელს უპასუხოთ და მოკლედ უპასუხოთ მაყურებელს. დილამშვიდობისა, გისმენთ? დილამშვიდობისა. ბძანეთ? შემიძლია ეს კითხვა? დიახ, ბძანეთ თქვენი შეკითხვა. დიახ, მოგესალმებით დიდი პატივისცემით. მადლობთ. მოკლედ გეტყვით ჩემ მდგომარეობას. ერთი სიტყვით, 38 წელია მაქვს
აღმოვაჩინე მარჯვენა ფეხზე სხვილი ვენა. განსაკუთრებით არაფერი მაწუხებდა ისეთი და სიხშაქთევები მეორე ფეხზეც და მარჯვენა ფეხზეც, ანუ და ორი წლის წინ გავიკეთე ოპერაცია. სიმძიმე მაქვს მარჯვენა ფეხზე, ეს თულ ასე იყო და მქონდა თითქოს ჭიანჭველები და დიან ნექავება და ისეთი არაფერი მაწუხებს. ეხლა რო ვიჩივლო და ვიტუტუნო, მაგრამ მე მინდა გავიგო განსაკუთრებული რა თავი რითი უნდა დავითვა, დავიზღვიო, რომ არ მეშინოდეს მოულოდნელი პრობლემები. კი ბატონო, მადლობა, მადლობა შეკითხვის. მადლობა შეკითხვის. უკვე არსებული დაავადება, მოხდა ჩარევაც. ეს სიმპტომებიც თქვენ მიერ ნახსენები, ეს ქავილი შეგნება, ქალბატონმა ახსენა ჭიანჭველის ცოცვის შეგნება და ასე შემდეგ. უკვე ამ ფაზაში რა შეიძლება ვურჩიოთ ქალბატონს? Ну, винайдан ქალბატონს უკვე ჩაუტარდა ერთხელ ინვაზიური მკურნალობა და აქვს გარკვეული სიმპტომები. საგანგაშოა კარაფედი არ არის, უბრალოდ თავის ექიმს ან სხვა ექიმ სპეციალისტს კიდევ ერთხელ მიმართოს, რომ შეირჩეს ადეკვატური ესე ვთქვათ კურნალობა ან ნუ გარკვეული პროფილაქტიკა, პროგრესირების პროფილაქტიკა, ესე ვთქვათ. ეს იქნება კომპრესიული ტრიკოტაჟი თუ ვენოტონური პრეპარატები, ასე და ასე. მე ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით თვითონ დაავადების განმარტება, ანუ დეფინიცია, ქრონიკული ვენური დაავადება, ხო? ქრონიკული ნიშნავს ეს დაავადება, მიუხედავად იმისა, რომ მას ოპერაცია გაკეთებულია, ეხლაც უგრძელდება, ამიტომ ის მკურნალობის ის მეთოდი, რომელიც მან გამოიყენა თავის დროს ქირურგიულ მკურნალობა, თვითონ დაავადების მკურნალობა ეს მოიცავს ესეთი კომბინაციას, ეს არის კომბინირებული მკურნალობა, რომელიც არის აძაზობძანად, კომპრესიული თერაპია, მედიკამენტოზური თერაპია, სხვადასხვა ჩარევები, ეს ყველაფერი კომპლექსურად ტარდება და ის რეჟიმი და სწორი ცხოვრების რეჟიმი შეიძლება ესეც სწორი ცხოვრების რეჟიმი და სწორი კვების დაკვებასთან დაკავშირებული რეკომენდაციები ჩვენ გავაგრძელებთ შემდეგ ბლოკში. მანამდე მოდით ნახოთ ერთად ვიქტორინა, რომელიც ვენებთან დაკავშირებულ ზოგიერთ რეკომენდაციას შეგახსენებთ. ვენური უკმარისობის და ლიმფოსტაზის თავიდან ასაცილებლად გაითვალისწინეთ რისკ ფაქტორები: გენეტიკური წინასწარ განწყობა, ნაკლებად მოძრავი ცხოვრების წესი, ჭარბი ცონა და სიმსუქნე, ასაკი, სქესი, სეზონი, საყურადღებოა შემდეგი ნიშნები: სიმძიმის შეგრძნება ფეხებში, ტკივილი, ქავილი, შესიება. პროფილაქტიკისთვის გამოიყენეთ მარტივი ვარჯიშები. თუ მჯდომარე სამუშაო გაქვთ ადგილზე, ამოძრავეთ ფეხები. წამოდექით, ფეხის წერებზე აიწიეთ და დაეშვით ქუსლებზე 8 ჯერ, მაინც დღეში რამდენჯერმე. თუ მოგეცემათ შესაძლებლობა, ფეხები მოათავსეთ მაგალითად სკამზე. წარმოსახვით, დაატრიალეთ ველოსიპედი არამუხლებით, არამედ ტერფებით. გამოიყენეთ გრილი წყლის შხაპი ფეხებზე. სიმსხალში დასველებული პირსახოცი გაწურეთ და წაისვით ფეხზე ტერფიდან მუხლისკენ მოძრაობით. სიცოცხლის გახანგრძლივება და არა გადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. როგორც დაგვიდით, კვების ზონით ვაგრძელებთ და ვიდრე უშუალოდ შუქნიშანთან გადავინაცვლებთ, რა გვიწერია დაფაზე, აი ეს უნდა განმარტო. და დაფაზე გვიწერია საკმაოდ საინტერესო ნუსხა ამა თუ იმ რეკომენდაციისა. მართალია თითო სიტყვით არის ეს მითითებული, მაგრამ რეკომენდაციების ნუსხა, რომელთა დაცვა აღმოჩნდა, რომ არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ჩვენი ვენებისთვის. წონაზე უკვე ვისაუბრეთ, თქვენ ბრძანეთ ბატონებო ამის შესახებ და აღარ გავამახვილებ ყურადღებას, თუმცა აღმოჩნდა, რომ წონა განსაკუთრებით საყურადღებოა მაშინ, როდესაც ჩვენ ვაჭარბებთ სხეულის მასის ინდექსს 30-დან ზემოთ. ლაპარაკია მდგომარეობაზე, როდესაც სხეულის მასის ინდექსი 18.5-დან 24.9-ის ჩათვლით ოპტიმალურად და ნორმალურად უნდა განვიხილოთ. რეალურად ოპტიმალური არის 20-დან 25-მდე, აი უხეშად რომ ვთქვათ, 25-დან 29.9-ის ჩათვლით, ეს არის ჭარბი წონა.
ჯერ არ არის სიმსუქნე, ანუ გარდამავალი მდგომარეობა პრაქტიკულად ნორმალურ პარამეტრებსა და სიმსუქნეს შორის, ანუ როდესაც ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია დაუბრუნდეთ ნორმალურ პარამეტრებს და უკვე 30-დან ზემოთ იწყება სიმსუქნის სხვადასხვა ხარისხი. და რაც უფრო მაღალია სიმსუქნის ხარისხი, მით უფრო დიდი დატვირთვა აქვს ვენებს და მით უფრო მეტია რისკი, ანუ მით უფრო მაღალია რისკი და აი გრადაციისათვის რომ წარმოვიდგინოთ 30-დან 34.9-ის ჩათვლით, 35-დან 39.9-ის ჩათვლით და განსაკუთრებით მაღალ რისკ ჯგუფად განიხილება 40 კილოგრამ მეტრ კვადრატი და ზემოთ სხეულის მასის ინდექსი, როდესაც იწყება ეგრეთ წოდებული არაუბრალოდ სიმსუქნის მესამე ხარისხი, არამედ ძალიან მდგრადი, მორბიდული სიმსუქნე, სადაც ჩვენ განსაკუთრებით გვჭირდება წონის კომპონენტის გათვალისწინება. მეორე ეს იყო წყალი, რომელზედაც თქვენ ისაუბრებთ და მე რამდენიმე რეკომენდაციას გაგახსენებთ, რომელიც ხშირად გესმით ჩვენი გადაცემიდან. რასაკვირველია, ჩვენ შეგვიძლია ვისარგებლოთ ყველაზე პოპულარული რეკომენდაციით, რომელსაც ჰქვია 8 ჭიქა, ან 8-8-ზე. ეს არის დაახლოებით გადანაწილებული დღეღამის განმავლობაში წყლის რაოდენობა, მაგრამ დღეს მედიცინა შეთანხმდა, რომ გაცილებით უფრო ოპტიმალურია ორიენტირა დავიღოთ ისევ წონა. და კილოგრამ წონაზე 30 მილილიტრი იქნებოდა ოპტიმალური გადათვლა, იმიტომ რომ ვიღაცისთვის ეს შეიძლება იყოს ლიტრი და 600, ვიღაცისთვის შეიძლება იყოს 2 ლიტრი და 100 მილილიტრი. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ჩვენ ლაპარაკობთ, აი ბატონმა მამკამ ახსენა ზაფხულის მოახლოებული დაბალი ტემპერატურა და ჩვენ შევთანხმდით, რომ გვჭირდება სიტუაციის გათვალისწინება, მაგალითად თუ თქვენ ფიზიკურად აქტიური ხართ. რა თქმა უნდა, ეს პარამეტრი იქნება მხოლოდ საბაზისო და თქვენ გვჭირდებათ 1 კილოგრამზე 30 მილილიტრი და პლუს ფიზიკური დატვირთვიდან გამომდინარე წყლის საჭიროება, იმიტომ რომ ორთქლის სახით ჩვენ და ოფლის სახით ამ ვარჯიშის დროს ამონასუნთქი ორთქლის სახით, წყლის ორთქლის სახით და ოფლის სახით დაკარგული წყალი ცხადია უფრო მეტი გვაქვს. ისევე როგორც თუ გაქვთ თქვენ ცუდი ჩვევა, მაინც და მაინც კარგი ჩვევა არ არის, ძალიან ცხელი შხაპის გამოყენება, ასეთ შემთხვევაში აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ, რომ წყლის დანარკარგი მაღალი აქვს ორგანიზმს, ისევე როგორც ზაფხულში, როდესაც ჩვენ ლოგიკურად ვკარგავთ წყალს. რაც შეეხება მარილს, აი თუ ჩვენ გვჭირდება დაკარგულ წყალთან ერთად ელექტროლიტების შევსება, მარილის შევსება, აქ მარილი გვეხმარება კიდეს, მაგრამ მაშინ როდესაც ჩვენ არასწორად, არარაციონალურად მოვიხმართ მარილს, მან შეიძლება წყალი შეაკავოს და თქვენი კითხავთ, თუ წყალი გვჭირდება, მაშინ კარგი საქმე გაუკეთებია მარილს. გააჩნია სათში აკავებს, აღმოჩნდა რომ ჭარბი მარილი წყალს აკავებს არა უჯრედში, სადაც ჩვენ მართლაც გვჭირდება, არამედ უჯრედებს შორის სივრცეში, რაც ძალიან სახიფათო შეიძლება აღმოჩნდეს და საყურადღებოა ვენების პრობლემების დროს. შაქარი, რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს, შაქარი ეს არის კრებითი სახელი და გულისხმობს მარტივად შეთვისებად ნახშირწყლებს, რომელთა მოხმარება უნდა იყოს გაკონტროლებული. არაუბრალოდ წონის კონტროლისთვის, არამედ სისხლძარღვების მდგომარეობისთვის, იმიტომ რომ ჭარბი რაოდენობის შაქარს შეუძლია ცილები გადააკეროს ერთმანეთზე. აი ეს უნარი ადვილად შეთვისებადი ნახშირწყლების შეიძლება იყოს საბედის წერო სისხლძარღვის კედლის ჯანმრთელობიდან გამომდინარე. მცენარეული ბოჭკო. ჩვენ გვისაუბრია მაგალითად ყაბზობის დროს, რამდენად მნიშვნელოვანია მცენარეული ბოჭკო, მაგრამ დღეს უკვე დადგენილია ეგრეთ წოდებული ნაწლავური ღერძი. ჩვენ ვიცით ნაწლავის ჯანმრთელობა, როგორ გავლენას მოახდენს ნებისმიერ ორგანოზე და მათ შორის აღმოჩნდა, რომ ორგანიზმის სისტემატური გაწმენდა ქოლესტეროლისგან, ეს რა თქმა უნდა არტერიებს იცავს, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მცენარეული ბოჭკო ათავისუფლებს ძალიან ბევრ მომწამლავ ნივთიერებებს ორგანიზმიდან, რაც იცავს ვენების კედლებსაც. და რაც თავარია, ვენური სისხლის შემადგენლობა არის ბევრად უფრო გაუმჯობესებული, ვიდრე მცენარეული ბოჭკოს მოხმარების გარეშე. პ-ვიტამინი, ეს არის რუტინი, ანუ ამაზე ძალიან ხშირად საუბრობ და არ დავიზარებ, კიდევ ერთხელ დავიმეორებ, ეს არის განსაკუთრებული ჯგუფი ბიოფლავონოიდები, ქვია, ეს არის მცენარეებში არსებული ფერად-ფერადი პიგმენტები, რომელთა როლი არის დადასტურებული მტკიცებითი მედიცინით C-ვიტამინთან კომბინაციაში, განსაკუთრებით ეფექტურია, იმიტომ რომ კოლაგენის წარმოქმნაში C-ვიტამინით მოგეხსენებათ რამხელა მნიშვნელობა აქვს. E-ვიტამინი როგორც მთავარი ანტიოქსიდანტი C-ვიტამინთან ერთად, იმიტომ რომ ესეც
ანტიდამჟანგავია და კავიტამინი, აი სიბლანტაზე საუბრობდა ბატონიზაზა და კავიტამინის კონტროლი ძალიან ხშირად საჭიროა იმ პირებში, სადაც სისხლის სიბლანტე უნდა მართოთ. დასაკვირველია, ჩემი ერთ დასახელებული ყველა პროდუქტი, რომელიც იყო რისკის შემცველი, აღმოჩნდა ყვითელ ზონაში. ხოლო ის ჩამონათვალი, რაც იყო C ვიტამინის, რუტინის, ანუ P ვიტამინის, E ვიტამინის, K ვიტამინის სახით, ახლა არის მწვანე ზონაში. რას ხედავთ მწვანე ზონაში? მწვანე ზონაში არის ზუსტად ეს ბიოფლავონოიდები ბუნებრივი სახით. ჩვენ სად გვაქვს? მაგალითად წითელ ღვინოში ფერმენტირებული სახით, მაგალითად შავ შოკოლადში, რომელშიც კაკაო შემცველობაა გადამწყვეტი და არა მისი ფერი. შევთანხმდით, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, შოკოლადი არის მხოლოდ ის პროდუქტი, რომელშიც არის კაკაოს ცხიმი. ხოლო შავი შოკოლადი არის პროდუქტი, რომელშიც კაკაოს შემცველობა არის 70% და ზემოთ. აი ამ თავისებურებების გათვალისწინებით, სწორედ ასეთი პროდუქტი განიხილება ბიოფლავონოიდების წყაროდ და არა მაგალითად რძიანი შოკოლადი ან სხვა საკონდიტრო ნაწარმი, რომელსაც ქვია შოკოლადი. სხვადასხვა სახის კენკრა, მე ამ შემთხვევაში მოცვი მაქვს, მაგალითად და უნდა განვიხილოთ როგორც ანთებისაწინააღმდეგო და ანტიდამჟანგავი. როგორც ყველა ორგანოს, ვენებსაც ძალიან იცავს ეს კომპონენტი. ამ ჯგუფში გადის მწვანე ჩაი, ანუ კატეხინები, ამ ჯგუფში გადის, ვთქვათ, ბროწეული, ამ ჯგუფში გადის სხვადასხვა ტიპის ციტრუსი, ძალიან მწვანე ფოთლოვანი მცენარეები და მაგალითად რუტინი, იგივე P ვიტამინი. თუ მკითხავთ, რომელ პროდუქტებში, გეტყვით, რომ დიახ, ბროკოლი მდიდარია ამ პროდუქტებით, სხვადასხვა ფერის წიწაკა, რომელიც მდიდარია. თქვენ წარმოიდგინეთ, ციტრუსი, ჩემი ერთ დასახელებული, კენკრა, ჩაი, იგივე ვთქვათ, ნიორი, მდიდარია ამ პროდუქტებით. საგანგებოდ უნდა გამოვყო ერთი რეკომენდაცია, რომელიც ამერიკის ვენების დაავადებათა კლინიკების ქსელის ექიმთა ჯგუფმა საკუთარ პრაქტიკულ გამოცდილებაზე დაყრდნობით შეისწავლა და შემდეგ აღმოჩნდა ეს გასაზიარებელი ძალიან ბევრი ნუტრიციოლოგისათვის, კლინიკური ნუტრიციოლოგისათვის. რა არის ამ რეკომენდაციებში, უბრალოდ ამ კვლევებში? თქვენ გახსოვთ, ჩვენ ვლაპარაკობდით, რატომ უნდა გამოვიყენოთ ქსოვილის ჩანთა პოლიეთილენის პარკის ნაცვლად, რატომ უნდა გამოვიყენოთ მაგალითად მინის ბოთლი პლასტმასის ბოთლის ნაცვლად. პლასტიკური მასა თავისთავად არ არის ეკოლოგიურად მეგობრული, ბიოდეგრადირებადი არ არის და ამიტომ და გარდა ამისა რისკები ჯანმრთელობისათვის. ბისფენოლი, გახსოვთ, მე არაერთხელ მისაუბრე ამის შესახებ. ჩვენ შევთანხმდით, რომ ახლა საომარი ვითარებიდან გამომდინარე გააქტიურდა აი ამ ერთჯერადი დახმარებისათვის, გამოყენებისათვის პლასტმასის, ანუ პოლიეთილენისა და სხვა პლასტიკური მასის გამოყენების აუცილებლობა, მაგრამ ევროპაში ეს არის აკრძალვადი პროდუქტების მთელი კასკადი. ხოლო ბისფენოლი დადასტურდა, რომ იქცევა ორგანიზმში ისე, როგორც ესტროგენი, ანუ მსგავსად ქალის სასქესო ჰორმონისა, რამაც შეიძლება თავის მხრივ გავლენა იქონიოს ვენების ჯანმრთელობაზე. და როდესაც ვლაპარაკობთ მაგალითად მუდმივად პლასტმასის გამოყენებით საკვების მირთმევას, მუდმივად პლასტმასში, ვთქვათ, წყლის მოხმარებას, განსაკუთრებით თუ ის ერთჯერადად კი არ გამოვიყენით, არამედ კიდევ მასში ჩავასხით. აღარაფერს ვამბობ, ღვინოს რომ ვინახავთ პლასტმასში და ტყემალს რომ ვინახავთ პლასტმასში, რაც სრულიად წარმოუდგენელია, აღმოჩნდა, რომ ეს ბისფენოლი გადადის ორგანიზმში და მან შეიძლება გარკვეული გავლენა იქონიოს ვენების ჯანმრთელობაზე. ეს არის ის რეკომენდაციები, რომელიც კრებითად გავართიანეთ. და ვიდრე დავემშვიდობებით მაყურებელს, თითო-თითო დიახ ბატონზადა, ერთ საკითხი მინდა განსაკუთრებით ხაზე გაუსვა, წყინვალე სათქოთ ვიქტორინა, წონასთან დაკავშირებით. დიახ, თქვენ ბძანეთ ჭარბწონასთან დაკავშირებით, როდესაც 25-დან და ზევით არის სხეულის მასის ინდექსი, მაგრამ ვენური სისტემის დაავადებისთვის არანაკლებ მნიშვნელოვანი და შეიძლება უფრო საგანგაშოც არის, როდესაც 20-ის დაბლა არის სხეულის მასის ინდექსი. ამ შემთხვევაში განსაკუთრებით ხშირია მენჯის ვენების დაზიანება ამ სიგამხტრესთან დაკავშირებით, პათოლოგიურ სიგამხტრესთან დაკავშირებით, რომელთა მკურნალობა და მართვა ბევრად უფრო რთულია ვიდრე ბანალური ქრონიკული ვენური დაავადებისა ქვემო კიდურებში, როდესაც არ არის ჩართული მენჯის კომპონენტი. ამიტომ ის ტრენდი, რომ რაც შეიძლება გამხდარი იყოთ და განსაკუთრებით ახალგაზრდა გოგონებს რეპროდუქტიულ ასაკში ეს ეხებათ,
არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება რომ სხეულის მასის ინდექსი იყოს 20-ზე ნაკლები. Да, ჩვენ დიაგნოსტიკაზე საუბრობდით, მაყურებელს ქონდა შეკითხვა და ვიდრე დავასრულებთ საუბარს ვისარგებლებ შემთხვევით, აი დოპლეროგრაფიასთან რამდენად საკმარისია იმისათვის რომ შეფასდეს ვენების მდგომარეობა ეს კვლევა. Абсолютно. ეს კვლევა, ანუ აქ არის ლაპარაკი ორი მეთოდია, ხო, დოპლერი და დუპლექს სკანირება. ულტრაბგერითი დუპლექს სკანირება ეს არის ის მეთოდი, რომელიც თავისი მგრძნობელობით და თავისი ინფორმატიულობით არის დაახლოებით 99%-ზე მაღალი. Там გზნობილობით გამოირჩევა და პრაქტიკულად ოღონდ აქ არის ერთ ამაზე ლაპარაკი, როდესაც პაციენტს აქვს ვენური პათოლოგია, სულ ყოფილად უნდა იქნას გამოკვლეული როგორც კანქვეშა ვენური სისტემა, რომელსაც გულისკენ გადააქვს ქვემო კიდურიდან დაახლოებით 12%-ამდე სისხლი, ასევე ხმავენური სისტემა, რომელსაც გადააქვს დანარჩენი ძირითადი მასა სისხლისა და სასურველი, როდესაც პათოლოგია პაციენტს აქვს, ეს კვლევა გაკეთეს ორ პოზიციაში, ეს არის მწოლიერ პოზიციაში და მდგომარე პოზიციაში, როდესაც ეს სტატიკის ცვლილება გარკვეულწილად გავლენას ახდენს და რა თქმა უნდა სულ პროფილად უნდა იქნას გამოკვლეული ასევე თეზოსვენები და ქვემოღრუვენა, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ეს კვლევა აბსოლუტურად ინფორმატიული, აბსოლუტურად. დიდი მადლობა ბატონებო, დღევანდელი სტუმრობისთვის, მადლობა იმისთვის, რომ ტრადიცია არ დავარღვიეთ და საერთაშორისო ვენის კვირეული, ისევე როგორც შარშან წელსაც მთელ მსოფლიოში დაიწყო ჩვენგან, ჩვენი გადაცემით და თქვენი სტუმრობით, მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები ბრძანდებოდნენ სისხლძარღვთა ქირურგები პროფესორი ბატონი ზაზა ლაზარაშვილი და თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი მამუკა ბოკუჩავა. ჩვენ თმაც ხვალდილით შეხვდებით, ხვალამდე დაგემშვიდობებით, ნახვამდის ჯანმრთელობას და ღირსეულობას გისურვებთ.